როგორც ამბობენ, თანამედროვე გამოწვევები თანამედროვე გადაწყვეტილებებს საჭიროებს. სწორედ ასეთი დაფინანსებაა ლიზინგი. მოდით განვიხილოთ მისი ძირითადი უპირატესობები. თუ გსურს შეიძინო ნივთი, მანქანა, დანადგარი, ისე რომ არ გაქვს საწყისი დიდი ინვესტიცია, ლიზინგი გთავაზობს 80-დან 90%-მდე დაფინანსებას. რაც გულისხმობს, რომ ნივთის შეძენა შეგიძლიათ გადადებული თანხის გარეშე ან არსებული რესურსი მიმართოთ ბიზნესის განვითარებისკენ. ერთ-ერთი მთავარი უპირატესობა, რასაც ლიზინგი გვთავაზობს, არის ის, რომ დაფინანსება დაფუძნებულია ლიზინგის ობიექტზე და არ საჭიროებს დამატებით უზრუნველყოფას, როგორიც არის უძრავი ან მოძრავი ქონება. ლიზინგი გთავაზობს გადახდების შენზე მორგებულ გრაფიკს, რომელიც თანხვედრაშია მომხმარებლის საქმიანობასთან. მაგალითად, ფერმერებს სეზონური გადახდის საშუალება აქვთ, რაც დაკავშირებულია მათი საქმიანობის სპეციფიკასთან, რადგან შემოსავალს მხოლოდ გარკვეული პერიოდულობით აგენერირებენ. დაფინანსება სწრაფი და მოქნილია, რაც გაძლევთ საშუალებას აქტივი შეიძინოთ უმოკლეს დროში და დაიწყოთ მისი გამოყენება. გარდა ამისა, ჩვენ ვთანამშრომლობთ ტოპ მომწოდებელ კომპანიებთან და მათგან ვიღებთ საუკეთესო პირობებს. ხოლო იმ შემთხვევაში, თუ გსურთ აქტივი შეიძინოთ საზღვარგარეთ, ჩვენ შეგვიძლია დაგეხმაროთ მის შერჩევაში და ლოჯისტიკური საკითხების მოგვარებაში. ასევე შეგვიძლია გაგიწიოთ სრული საკონსულტაციო მომსახურება.